თუ დაეცემი, ის წამოდგომაში არ დაგეხმარება. Tu შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. Ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. Ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. Ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. Უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. Ჯოკერი, სასაცილოა. Rusuli degradaciis tragicomedia. Წარმატებული ქალები რუს გოგონებს მოუწოდებენ განათლებაზე უარი თქვან და მხოლოდ ბავშვები გააჩინონ. Ეს გადაცემა ჯოკერია. Მე დათო ლიკლიკაძე ვარ. Თქვენ გვისმენთ რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 107.9. გამარჯობა. Მას შემდეგ რაც რუსეთი უკრაინაში შეიჭრა და სრულმასშტაბიანი ომი დაიწყო, რუსეთში უამრავი პრობლემა გაჩნდა. Ყოველ დღე უკრაინის წინააღმდეგ ომში უამრავი რუსი მამაკაცი იღუპება. Რუსეთი კი ადგილობრივი ჩინოვნიკების მტკიცებით დემოგრაფიული კრიზისის ზღვარზე აღმოჩნდა. ახლახანს მედიაში გავრცელდა რუსეთის პატრიარქ კირილის ქადაგება, რომელშიც მრევლს აბორტის უარყოფით ხარებზე ესაუბრება. Არ უნდა ვუბიძგოთ ქალებს აბორტისაკენ, ეს დანაშაულია და სად თუ არა რუსეთში არსებობს პოპულაციის პრობლემა. Ეს უდიდესი პრობლემაა, უდიდესი ქვეყანაა და მოსახლეობა არასაკმარისია. Ჩვენ გვჭირდება დიდი რაოდენობით ადამიანები, კაცები. ეს ფაქტია და ამას აღიარებს ყველა პოლიტიკოსიც. მოსახლეობის რაოდენობა ვერ გაიზრდება ჯადოსნური ჯოხის მოქნევაზე, აღნიშნა პატრიარქმა კირილმა ქადაგებისას. Როგორ ჩანს, პატრიარქის ეს განცხადება რუსეთში დემოგრაფიული პრობლემის მოგვარების კამპანიაა. ქვეყანაში ხმამაღლა დაიწყეს საუბარი, რომ არ არის საჭირო ქალებმა მიიღონ განათლება, უცნობელი მათ გააჩინონ შვილები. ამ კამპანიაში მაღალჩინოსანი ქალები ჩართეს. Როგორც ისინი ინტერვიუებში აღნიშნავენ, არ არის საჭირო და უცნობელი ქალებმა უმაღლესი განათლება მიიღონ, კარიერაზე და საკუთარ განათლებაზე იზრუნონ, რადგან მათ შემდეგ აღარ აქვთ ოჯახის შექმნის და ბავშვის გაჩენის სურვილი. ჩელიაბინსკის ოლქის სენატორმა მარგარიტა პავლოვამ, რომელიც საკმაოდ მაღალ თანამდებობას იკავებს და თუ მის ბიოგრაფიას გადავხედავთ, უმაღლესი განათლებაც აქვს მიღებული, აცხადებს, რომ უნდა შეწყდეს რუსი გოგონებისათვის უმაღლესი განათლების მიღებისკენ მოწოდება. Მარგარიტა პავლოვას შეხედულებას სხვა წარმატებული ქალებიც იზიარებენ, მათ შორის ეკონომიკის სკოლის ბიოლოგიისა და ბიოტექნოლოგიის ფაკულტეტის მთავარი მეცნიერი პროფესორი მარია ვიდუნოვა. ის ერთ-ერთ ინტერვიუში აღნიშნავს, რომ კაცობრიობამ ძალიან დიდი შეცდომა დაუშვა, როცა ქალს განათლების მიღების საშუალება მისცა. ცხოვრობდა ქალი, არ ჰქონდა ხმის მიცემის უფლება, არც ერთ სერიოზულ დემოკრატიულ ქვეყანაში ქალს ხმის მიცემის უფლება არ ჰქონია, აღნიშნავს პროფესორი ვიდუნოვა. თუ ამ ორ ცნობილ რუს ქალბატონს დაუჯერებს მისივე ერი, რუსი ქალების ფუნქცია მხოლოდ ბავშვების გაჩენა და ბორშის კეთება. არ ვიცი თავად რუსეთში რა განწყობები ამ განცხადებებზე, მაგრამ ფაქტია, რომ ქვეყანა სრულიად დამყრობლ ომში წელიწადნახევრის მანძილზე 345,000 მეტი რუსი კაცი, მათ შორის 90% ახალგაზრდა, ჩაკლა უკრაინის ტერიტორიაზე. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. შევხვდებით ერთმანეთს ყოველ დღე შაბათკვირის გარდა. Თუ დაეცემი, ის წამოდგომაში არ დაგეხმარება. Tu შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. Ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. Ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. Უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა.